იურიდიული პირები სამწუხაროდ დღეს მდგომარეობით დაზარალებულები არიან ისეთ საქმეებზე, რომელსაც ჩვენ ვსახით mail hacking-ს. ანუ ეს არის უფრო ფინანსური სახის დანაშაული, როდესაც უცხო საქართველოსში არსებულ კომპანიას პარტნიორი ყავს უცხო ეთში და მათთან საქმიანი ურთიერთობა აქვს ელექტრონული ფოსტის მეშვეობით. მათ მიმოწერაში ერთვება მესამე პირი, რომელიც ფლობს ინფორმაციას, როგორც ერთის შესახებ, ასევე მეორეს და შემდგომ უკვე ცვლის საბანკო რეკვიზიტებს. საბანკო რეკვიზიტებს ცვლის იმ მომენტში, როდესაც ხდება უშუალოდ თანხის გადარიცხვა, ანუ იმ ეტაპზე, როდესაც უნდა გადარიცხოს მყიდველმა გამყიდველისთვის თანხა. შეცვლა ხდება როგორნაირად, ანუ ელექტრონული ფოსტის მეშვეობით იგზავნება ინვოისი, სადაც არის შესაბამისად რეკვიზიტები დაფიქსირებული საბანკომ და რეალურად მყიდველი რიცხავს სულ სხვა ანგარიშზე, არა თავის კომპანიონის ანგარიშზე, არამედ ეგრეთ წოდებული ჰაკერის. საბოლოო ჯამში ჰაკერი ეუფლება ამ თანხას და მომხდარის შემდგომ უკვე რამოდენიმე დღეში ჩვენთან მოდის დაზარალებული და აღნიშნულ ფაქტზე ვიწყებთ გამოძიებას. საბედნიეროდ, როგორც უკვე აღნიშნეთ მანამდე, საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს საზღვარგარეთში ჩვენს კოლეგებთან და მათი დახმარებით დღესაც და აი ამ წუთისაც მიმდინარეობს გამოძიება და საკმაოდ საინტერესო ჯგუფს, ესე ვთქვათ, მივაკვლიეთ, რომლებიც არიან არც ევროპის კონტინენტზე და არც აზიის კონტინენტზე, არიან ცოტა მოშორებით და მუშაობთ ინტენსიურად ჩვენს კოლეგებთან და სულ ახლო მომავალში შესაძლებელია აღნიშნული ჯგუფი მიეცეთ პასუხისგებაში. ბევრი დაზარალებული ყავს საქართველოში ამ ჯგუფში? კონკრეტულად ამ ეტაპზე სამი ორგანიზაცია არის მიკროფინანსო, რომ თანხის რაღაც მოცულობა. კი ბატონო, თანხის მოცულობა შეიძლება ითქვას, რომ სადღაც საერთო ჯამში შეიძლება მილიონსაც უხლოდებოდეთ ეს. კონკრეტულად ქვეყნის დასახელებისგან თავშევი ყავებ, მაგრამ საკმაოდ ხშირი შემთხვევა გვაქვს, როდესაც საქმეში ჩნდება აფრიკის კონტინენტზე არსებული ქვეყანა, ისევე როგორც აზიის. რუსეთი არ არის მოწინააღმდეგე? რა თქმა უნდა, რუსეთიც არის, მაგრამ კონკრეტულად ფინანსებს, რომელსაც შეეხება, იქ აფრიკის კონტინენტი ფიგურირებს, ხოლო კონკრეტულად სხვა სახის დანაშაულებში აზია. მაგრამ რა თქმა უნდა, რუსეთიც არის, ისევე როგორც ევროპის სხვა ქვეყნები.